საქართველოს იუსტიციის მინისტრმა დღეს ბათუმში შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან გამართა. მესამე სექტორის წარმომადგენლებს თია წულუკიანმა იმ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის ირგვლივ ესაუბრა, რომელთაც მიხედვით ქალთა წინააღმდეგ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ საქართველოს კანონი სტამბოლის კონვენციასთან შესაბამისობაში უნდა მოვიდეს. სტამბოლის კონვენციას საქართველო გასული წლის 19 ივნისს შეუერთდა, თუმცა ვიდრე რიგი საკანონმდებლო ცვლილებები არ განხორციელდება, მისი რატიფიცირება შეუძლებელია. იმისთვის, რომ უფრო ეფექტური გახდეს ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების მექანიზმები, სისხლის სამართალში ჩნდება ისეთი ცნება, როგორიცაა ადევნება. სისტემატური უკანონო თვალთვალი, სატელეფონო ან ელექტრონული კომუნიკაციის კონტროლი ორწლიან თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აბორტთან ერთად დაიჯება იძულებით სტერილიზაცია. ასევე მეტი ოპერატიულობისათვის საჭირო აღარ იქნება სასამართლოს დასტური პოლიციის ოფიცრის მიერ ეგრეთ წოდებული შემაკავებელი ორდერის გაცემისას. ეს ბათუმში იმართება ეს საჯარო კონსულტაციები და მე იმედი მაქვს, რომ მოგვაწვიან თავიანთ მოსაზრებებს იმ 17 კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენ შევიმუშავეთ იმისთვის, რომ სტამბოლის კონვენციის რატიფიკაცია პარლამენტში წელს ან პირველ კვარტალში მომავალი წლის აუცილებლად მოხდეს. სტამბოლის კონვენცია არამც და არამც არ იცავს მხოლოდ ქალებს, ის იცავს ყველას, რადგან ბევრს არ გონია, მაგრამ სამწუხაროდ ასიახოვე, რომ მამაკაცებიც ხდებიან ოჯახში ძალადობის მსხვერპლი. კონვენციის რატიფიკაცია ინფორმით, რაც წარმოდგენილი არის დღეს და იმ რეკომენდაციებს, რომელიც მიეწოდა არაერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ და მათ შორის ახალგაზრდების ასოციაციამ, თუ იქნება პარლამენტის მიერ გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, რეალურ და პრაქტიკულ გამოყენებაში მოგცემს უფრო მეტ შესაძლებლობას შევამციროთ ძალადობის გამოვლინების ფაქტები და აღნიშნული პროცესი იყოს ეფექტური და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღოთ შესაძლებლობა იმისა, რომ ქვეყანაში არ გქონდეს როგორც ქალთა მიმართ ძალადობა, ასევე ოჯახის წევრებს შორის არსებული ძალადობის მომენტები.